ბავშვებო, წმინდა პაისი ათონელი ამბობს ასეთ რამეს. Რა განსხვავება ბუზსა და ფუტკარს შორის? ესენი არიან, აი წარმოიდგინეთ, რომ ადამიანთა კატეგორია ასეთ. აი დავაპირისპიროთ, მოდის. შეპირისპირებითი დახასიათება. აი ადამიანთა ორი კატეგორია ასეთია. ერთნი ფუტკარს გვანანო და მეორენი ბუზებსო. რაც თქვენ ათქვით, ეგეც სწორია. ერთი შრომობს, მეორე არა. ერთი სხვისთვის შრომობს, მეორე თავისთვის შრომობს. ერთი ნერვებს გისლის, მეორე არ გისლის. კიდევ ბუზი გადააფრინდება აი ამ ყვავილებს, ზეთ კი არ დაждდება. წავა და სადღაც სიბინძურე უნდა იპოვოს და შიგ ჩაჯდეს, ხომ არ თარია? ფუტკარი კიდე ამ სიბინძურეში არ დაждდება არასდროს. ისწავა ლამაზ ყვავის მოძებნის, როგორც გიორგი, ხო? როგორც გიორგი მთქვა და დააждდება ამ ლამაზ ყვავის, რომ მე იქიდან თაფლი გააკეთოს. ანუ რა, ადამიანთა ორი კატეგორია რა არის? ერთნი ფიქრობენ, რომ ადამიანებში მარტო ცუდი დაინახონ, ნახე ის როგორი შურიანია, ის ძუნწია, ის როგორი ამპარტავანია. ბუზი ესე ფიქრობს. ფუტკარი ფიქრობს. რას ფიქრობს ფუტკარი? ის ლამაზია. ფუტკარი ფიქრობს, ყველა ადამიანი ყველა ადამიანში რაღაც სიკეთეა და იმას ეძებს, რომ აღმოაჩინოს. გესმით? ფუტკარი კარგს ხედავს ბუზიცუც. ეხა ჩვენი დავალება რაში მდგომარეობს? მაცადე. ეხა ჩვენი დავალება რაში მდგომარეობს, ბავშვები? თქვენი სურვილის მიხედვით. თქვენი სურვილის მიხედვით, ოღონ. თქვენ უნდა აიღოთ ეს ერთი კვირა, აიღოთ ერთი პასტა და ფურცელი და თქვენს გარშემო ადამიანებს დააკვირდეთ. ოღონ დააკვირდეთ არა როგორც ბუზი, არამედ როგორც ფუტკარი. ანუ რა უნდა იპოვოთ? კარგი თვისებები. კარგი თვისებები უნდა იპოვო, გესმის? აი შენ დედმამიშვილს დააკვირდე, რა აქვს კარგი თვისება, ხო შეატყობ, დაწერო, აი ამა და ამ ადამიანს ესა და ეს კარგი თვისება აქვს. მერე მეზობელს დაინახავ, მერე იქ შეიძლება კლასელი შეხვდეს, ვიღაცა იფიქრო, აბა შენს გარშემო ადამიანები რო არიან, როგორი კარგი თვისებები აქვს? ცუც არ მიაქციოთ ყურადღება, თორე ბუზები გამოხვართ ესე. ფუტკარი უნდა იყო და აბა ნახოთ ერთი კვირის შემდეგ რამდენს დააგროვებთ და იმ დაწერის ვინ როგორ მოიტანს, ვინ რა სიკეთეს შეამჩნევს თავის ახლობლებში. ის კეთილია, ის ბოროტი, ის ყველაზე კარგს ფიქრობს და ეს ყველაზე ცუდი. კი ბატონო, ხო და თქვენ ეცადეთ, რომ თითოეულ ადამიანში აბა დაინახოთ ის სიკეთე და თქვენ აღმოაჩენთ, რომ თქვენს გარშემო ძალიან ბევრი ღირსეული და კარგი თვისების მქონე ადამიანი. თქვენ ყვავილებს აღმოაჩენთ. გესმით? და სიბინძურეს დაივიწყებთ. მოდი აბა შეძლებთ რომ გააკეთოთ? აბა ნახოთ ერთი ვინ როგორ შეძლებს. გამარჯვებულს გამოვავლენთ, ესე იგი, და გამარჯვებულს შეძლებს და გვარად დავაჯილდოთ. კარგი, მოდი ახლა.